Kurganebiden kapkinda gnoli xabardos veli kada yera. İsev Ağustaki. Muhranis bolos çasafrebuli vlesav yeraqs. Ksanzet araguzet isev xvavian xodabunebi tavtuxebisa şenit uçebiz iset kbili yarogorz badagi dadugebisas xoxbobas gnaxe. Mitsuruvivi orotsaz zapxvli rustavelisa. Netamts badagi ardamelia da im dges xmali aramelesa tramal da tramal gamogedevne shemoamtvere gzebi triali ცხეთა სუნტრიე საკეტურები ვლეცე ტაძრები კელაპტრიანი მაგრამ თვითონაც დაილეცება დაბადებულა ვინც კი ყიფჩაღად მუსარადიან შენ ქმარ შემოხვდი თავი შუაზეთ გადაგიჭიხა მოდი მომხრიე ხელი ჭრილობას ვეღარას ხედავ სისხლით ვიცლები როგორც საძროხე ქვაფს ოხშივარი ქართლის ხეობებს აზდით ნისლები მოდი გეძახი 1000 წლის მერე დამნაცროს ელვამ შენი ტანისა ვარდის ფუცლობის ნიშანი არის და დრო ახალი პაი